Ar არის ახლა შეგიძლიათ მე მკითხოთ რა გნებავთ. თქვენ ხართ გამოკითხული? გამოკითხული არ ვარ, არ მახსოვს, მაგრამ რა გნებავთ და ეხლა ხო არ გნებავთ გამოკითხვაში მარტო. დიახ, დიახ, გნებავს, დიახ. კი ბატონო, ჩვენი გნებავს თუ არა, რომ ჩვენი საუბარი ჩაიწეროს. ეხლა ჩვენი გამოკითხვა იწერება, მე რა არ არის პრობლემა ჩაიწეროთ. კი ბატონო. თანახმა ხართ თუ არა, რომ ევროინტეგრაციის შენარჩუნებასთან ერთად საქართველომ გამოაცხადოს სამხედრო მიუმხრობა? Да, თქვენ მაგკითხებით ქვეყანას ღუპავთ თუ რა შუმით, რა სამხედრო მიუხ დამება ენა. რას გულისხმობთ, ანუ ამ სამხედრო იმაში, ეს მაინტერესებს უბრალოდ. თქვენ გულისხმობთ, რომ საქართველო არ იქნება არცერთი სამხედრო ბლოკის წევრი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ განთავსდება უცხო ქვეყნების სამხედრო ბაზები? Aha, არც ამერიკის, არც ევროპის, არც ნატოს, არც ევროკავშირის, არც გაეროსი არ არის, ხო? Да, თქვენ ვინს გარეკინებთ? Имас თავში ტოვინი აქვს. კითხები არსებობს ქვეყნის მასშტაბით და ეს არის თქვენი დაკვეთილი კვლევა და თავში ტოვინი აქვს, ვინც ამ კვლევას უკვეთავს და ვინც ამას გავალებ ქვეყანა დაღუპოდგინა თუ რაგინათ რო უქნათ რუსეთში რუსეთის ნებავს, მაგრამ ეხლა რას ვკითხეთ? გეუბნებით რომ მინდა რომ საქართველოსში ქართულმა ჯარმა ჩვენ პასუხს დაწვრილებით, მინდა რომ საქართველოსში ქართულმა ჯარმა კვალიფიკაცია აიმაღლოს, მეტი ისწავლოს, მეტი ცნა გაიაროს და ეს არ მოხდება თავისთავად თუ ამაში არ ჩაერია ნატოში, ევროკავშირის, ამერიკის სამხედრო ძალები. რა შეეხება, თუ ჩაერია რუსეთი, ხო, პროგრესის ნაგირად გამიშით რეგრეს. წავათ უკან გვეყოლება ბონჯი ჯარისკაცები, როგორიც ყავდა ედუარ შევარდნაძის დროს და როგორიც უნდა იმ პარტიას, რომელიც თქვენ გავალებთ ამ კვლევას პატრიოტთა ალიანსს. გვეყოლება ესეთი ჯარი. შემდეგ კითხვა რა არის? მე ნებავს, რომ ჩაერიონ. თანახმა ვარ. რის თანახმა მითხარით? მე თანახმა, აი ზუსტად ასე თანფიქსირდი ხა, მე თანახმა ვარ, რომ უცხო ქვეყნის არა, უცხო ქვეყანაში შედის რუსეთიც, ჩრდილოეთ კორეაც. მე თანახმა ვარ ამერიკის, ევროკავშირის, ნატოს ჯარებმა ცნები ჩაატარონ, ჩვენ ჯარისკაცები გაცვდნენ ჩვენ ტერიტორიაზე. ამის თანახმა ვარ. მიგაჩნია თუ არა, რომ საქართველოს აღდგენა შესაძლებელია რუსეთთან სამშვიდობო პოლიტიკით? ვერ გავიკითხო თავიდან ამისვით. მიგაჩნია თუ არა, რომ საქართველოს ერთიანობის აღდგენა შესაძლებელია რუსეთთან სამშვიდობო პოლიტიკით? მოსკოვთან, ცხინვალთან დიალოგი. ვისთან დიალოგი? ეკონომიკური ურთიერთობების აღდგენით. ვისთან? ცხინვალთან? მოსკოვთან, სოხუმთან, ცხინვალთან. ბოდიშით, მაგრამ ამ კითხვას თქვენ მე რო უკვე მისმევთ, ხო, ჯერ რა ფორმულებებია, რა კითხვებია? ანუ თქვენ ცხინვალი და სოხუმი დამოუკიდებელი ქვეყნის დედაქალაქებად აღიარეთ ეხლა და აი ესე მისმევთ ამ კითხვას. რა ფორმულებებია კითხოს ეხლა? უკაცრავად სწორად დამიშეთ კითხვა. რუსეთთან რა შეეხება? რუსეთთან დაგვიბრუნონ ჯერ ჩვენი აფხაზეთი, ჩვენი სამაჩაბლო, დააბრუნონ ჩვენი ტერიტორიები და შემდეგ უკვე შეიძლება ამაზე მათთან საუბარი, მეგობრობა და არა მონობა. ამ ყველაფრის შემდეგ რო დააბრუნებენ, უპირობოდ თმა დააბრუნონ თან, უპირობოდ. და ამ ყველაფრის მერე შეიძლება მათთან საუბარი, უპირობოდ თმა დააბრუნებენ. შემდეგ კითხვა რა არის? რომელ პარტიას დაუჭერდით მხარს რომ წარდგოდეს საპარლამენტო არჩევნებში? გაერთიანებულ ოპოზიციას. გაერთიანებული ოპოზიცია არ გვაქვს ჩამონათვალში. რა გაქვთ? აბა ჩამომითვალეთ მაშინ. ქართული ოცნება, პატრიოტები, ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო. სხვა პარტიას არ მაქვს გადაწყვეტილი, არ მსურს პასუხის გაცემა. სხვა პარტია არ არსებობს საქართველოში? ამ ეტაპზე არ არის. ხა ბატონო, ეხლა რა ვიცი, საერთოდ გაქვთ ეს ინფორმაცია? რა არ არის პარტიების? მე ჩამოგითვალოთ? რესპუბლიკელები, გირჩი, ქრისტიან დემოკრატები, რა ვიცი, მე ჩამოგითვალოთ რამდენი პარტია არის? ამ ეტაპზე ესენია მოცემულობა. კარგით, კარგით, რა თქმა უნდა, დაუჭერდი ხარს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალური მოძრაობა შემოვყავდო? დიახ, დიახ.
თქვენ რომელიმე კომპანია ხარ და პატრიოტ ალიანსის დაკვეთით ასრულებთ ამ დარეკვებს თუ პატრიოტ ალიანსის ოფისიდან გვირეკავთ და მათ წარმომადგენელი ხართ? ჩვენ პატრიოტ ალიანსის ოფისიდან მიკავშირდებით, გვაინტერესებს. Gushin 15 წლის მოზარდი თავი მოიკლა ამ სისტემის გამო. Dghes dili dabashashi gogonam tavi moikla. Batumshi 23 წლის ბიჭმა თავი მოიკლა და ეხა ამ კითხვით რომ მიეკავთ არ გცხვენიათ? Არ გცხვენიათ ბახლა? Ris azri, tkven patriot alianshi is azri ar gaqt, rom 15 წლის ბიჭი არ უნდა მომკვდარი ყო ამ სისტემის გამო და თავი არ უნდა მოიკლა, ეს აზრი არ გაქვთ? ეს აზრი არ გაქვთ თქვენ? ეს აზრი არ გაქვთ თქვენ? თქვენ თუ ეს აზრი არ გაქვთ, თქვენ ლაპარაკი ხო იწირება? თქვენ თუ ერთი წამით, ჩვენი ლაპარაკი ხო იწერება უკაცრავად? ჩვენი ლაპარაკი ხო იწერება? მე ვამკითხავ და თქვენ გავიგე, ჩვენი ლაპარაკი ხო იწერება? ხოდა ვინც ამ კითხვის დავალება, ვინც ამ კითხვის დასმა დაგავალათ, იმის დედას შევეცი მე და თქვენი ყველა მომხრიზა მოყვარულის დედას შევეცი. სამი ბავში მოკვდა გუშინ და რა კითხვებს მისვლა დღეს სინდისი და ნამუსი არ გააქვთ? თქვენი დედა მოუტყან თქვენი მართლა.